აქაც რო კაიფობს რა. ქალების რა. ბაზარია. არა, გაგიგია რა ჩემო. არა, მოდი ბიჭო. ლენო, მოიტანე. აწერია 00900. მოიტანე. 18. ესე დავდგა ხოლმე და ესე უნდა ხოლმე. არა, შენი მაია მოვიდა მერე. ეგ არა. ტელევიზორი მოგვისა წამოვიდა. არა. ტელევიზორი რა წამოვიდა. ჩემი ტელევიზორი წამოვიდა, მაგრამ არ გამოვიდა. ხო, რაღაცა ეგეთი ხო, რაღაცა ეგეთი. გახდილები ვიყავით მერე, საქონლები გავხედეთ. ფლეშკა ვერ შევაერთეთ. არ აღიქვა. ნახე რა გადაუღეთ სურათი. როზა, რა ახალგაზრდაობა შენ. სკოლაში მიდის ხვალე თო. ნახე რა გახარებულია კლიენტი. რა გახარებულია მე. არა და მალადეც მო. არა და შენზე იძახდა რა რომ მე ხომ აქო რა უჯრად გამოვაგებო მაგრამ ბენო წყვილს. მე რა ესე იგი მალადეც მე რა. შენ საფუძველი ჩაუყარე რა. ოჯახს. მაგარი. მოიყვა ჭიქა მომაწოდებელი. აჰა. აბა რა. აჰა. ბარაქა და დოვლათი. მომიცი მე აჰა, გავაგზავნე. აჰა, შენ მითხარი რომ გავაჩერო. ოჯახს მოუ. არ მოკლებოდეს ამ ოჯახს. არც ყურმარილობა, არც ქეიკი, არც ღვინო, არც მარილი, არც ყველი, რავი, არის სტუმრიანობა ძმაო. ამ ოჯახის დამატებით ჩვენს ოჯახი რო გაგიმაჯოს ზაზა. ერთად ვიყოთ, ლამაზად ვიყოთ, კეთილად ვიყოთ და კიდევ მადლობა წიწამურის მიწაცხას, რომ კიდევ ამდენი ხანი გვაერთიანებს. კი, ძმაო. 59 წლის 58, 57 წლის ისა გვაქვს. სტაჟი თო. პატარა ხო არა? ერთი, აი ეს ბიჭო ისენი უნდა გამოვაჩინო. დროშები ძმაო. თაზო გამოიხედე ძმაო შენც აქეთ. თქვი ძმაო. აქაურობას გავუმარჯოს, შენ გავიმარჯოს, კარგად ვიყოთ და მაგრად ვიყოთ რა. აი ეს ხაჭაპური აი ექვე და მაგარი სანამ გაცივდებოდა. ხო, მართლა სიზა. არა, მე უკაცი ვერ დაჭრით, ხელი გადმოდის. მიდის მოსოს მოიტანხა. მთელი ღამე არ ვძინები. მე და ზურიკო ეგრევე 9 საათზე ერთმანეთს დავეჯახეთ რა. ხო, ვიცი მე ზურიკო. რომ რას ლაპარაკობ, რა ვიცი. კარგად ვიყოთ ბიჭებო. გეხუტებით გეფერებით ყველას და ერთი ლამაზი საღამო გავატაროთ. მანქანიდან რო გადმოვედი და კოცნა რო დავიწყეთ ერთმანეთის, მეზობლები გაგიჟდნენ. ჩვენ ეგრე ვიწყებთ და ეგრე ვამთავრებთ რა ყოველთვის რა. დღესაც ეგრე იქნება ძმაო, აბა რა იქნება თო. არა ეგ მაგარი იყო რა. მოგცე თუ? ეგ მაგარი იყო მართლა რა. იგი არის ორნაირი, მათხოვა. ვერ გავიგე. ჭახნაკი და ჭამე და. ხო, რა გაგიგე? ბალაჯი და გავაგზავნო თბილისში, უბაში. ცოტა ნამუსი გააქვს შერჩენილი ძმაო, უნდა წავიდეთ უკვე, არა? ჩემთვის ბაღში ჩავიდა. პივნოის ხსნიანო. ხო, პივნოის და ჩამოსასხმელი ჯოკერის არაყი როა, ეხორებობის. შუ იმაში, ახარებს. 20 კაპიკიანი კი. ავი მობიჭები, დავალა. მიდი დაალაგე. დავაყარო დაალაგე კაცო, აბა რა ულეკ. აჰა, უბრალოდ ამოდენა მძორის ჭამელებს რა გაუძლებს. დაალაგე, უნდა დაალაგე, დაალაგე. ერთი ის მოყევი, ზურას წვადიო, სად გითხრეს იდღეს თრალმა ვეღარ დავიმო. ალიებთან კაცო მე რა მითხრეს. ამობას მინდა რომ იქ ხომ მუშაობდი, რა ქვია. პრივატბანკში. ხო, უკრაინელების ბანკი რო იყო რა. ეს უფროსი ჩემთანაც ვაკაცობდა წიწამურში მოყვარდა ხოლმე და აქ დაევასა, არც რესტორანში ვიდიოდა, არაფერი ზურას და წავიდა და წვადზე რა და მაგრა ევასებოდა ჩემი შემწვარი ძვალი. რა ინახლებოდა? არა, ეგრე არა. გამოუყვანა კაცი. არა, ეს არ მოგინა საფრთხეს. 300-400 ლარს, კაროჩი ისე არ წამოვალო, ფულიო კაროჩი არ მინდა ისე. და კაროჩე რა ეგრე და ეს ბიჭია, ისა პრივატბანკის გახსნა უნდა და აზერბაიჯანში და ალიევმა მე დაპატიჟა რა. ჩავიდე ბაქოში და ეხლა უსმინე. ოპა. ამერიკა ხო, მე მივხვდი. ხო და დაპატიჟა რა ის როგორ მოგეწონა თუ წვადი ხა წვადს ჭამდა რა. თქვენ ზურას წვადი არ ჭამდა. მეუბრემა, კეთება ალიევს. კანიერი გამოყლება. დაგუგლა ვინ არის ზავრა და სვადი. და მაშინ არ ვიყავი Facebook-ზე. დამოდგებოდა. გამოგაგდებდი. შეიძლება ალივი დაგეგდეს რა. აი ზათარი? მე არ დაიწვას თუ. არა, არ დაიწვა, მაგრამ ზათარი. მე არ ახსნავლეო რა და მე ვთხარი ერთი ჭიქა დალიერე. თუ არ მოგეწონება მეთქი. იმიტომ ასხავი. კაცმა პირველად გათხრა. ძმაო, ას შეიძლება ტრამპიც ჩამოვიდეს. თუ არ ჩამოვა და გაასინჯილო. მარტო ალიევზე როგორ გაგაჩერა? გაიგე ზური. ტრამპი? ტრამპიც. ბიჭო რა არის ის? ხო. ტრამპმა უფრო ყაურმა მევასებაო მე. ყაურმაო? აი ახლა ყაურმას გავსინჯო უფრო და როგორი იქნება იმის და მიხედვით. შენ როგორ ეხა ეჭვი გეპარება, ეგ როგორი ვერ წარმოგიდგენია როგორი იქნება. არა, შიუ, მე როგორ არ წარმომიდგენია ძმაო, მაგრამ ტრამპს თუ ეს თუ ეს არის ნახვას ეხებას ეს ჯობია ნახვა. ის უნდა წარმომედგინო და არ ხელოვნება. რა, კალია, როგორ არის ბიჭყლეტი? ბიჭო ისია გეგონება ის არის. გააკეთე ხო? არა, არა. ეხლა მე ჩვენ ხო იცით? მაინც ავკაკ. მაინც ყველაფერს ხვდით. უკაცრავად ჩემო ბატონო, წინააღმდეგი ხომ არა ხართ რომ გადავიღო? ხო, არა მგონია. კი ბატონო, ნაცნობი ის არის. ირაკლი, შენ იცი ხოლმე. მერე მიამონტაჟებ მაგას რაღაცებს, ხო და ამ კონტექსტი და ამოვარდნ ფრაზებს. ხო, რაღაც ეგრე იყო. ერთხელ შენთან ვიყავით. ორჯერ. არა, ორჯერ ვიყავით ზულუსასთანაც. არა, მე არ ვიყავი ერთხელ. ხო. ერთხელ შენ გამოტოვე, ხო. ხო და აი ეგრეა რა, აი ჩვენობა როცა არის, კარგობა როცა არის. მე და მე სხვა რა. ხაშზე. ხაში რო ხაში ფართი კეთდება ხოლმე სოსოსთან სერიოზული. ისე ხაში ფართიც გასაკეთებელია რა, ვიცი, ბოჩა. აუ, ხო, სოსო. აუ, მერე შეჭამე და მერე ხარზე იმაზრე. მაგარი დრო ვატარებ. ხო, ეხლა ხო ცუდ დროს ატარებ რა. ეხლა ხო მშიერი მიზი ხარ. ამერიკაში რომ მიდიოდა, ამერიკაში. ხო. ეგ ნაჭერი როგორია მათხოვა რო გადაიგდე გლანდებში. ანაღლე. ბიჭო, ძვალი არ იჭმება, ის არა უშავს. ისია კარგად ჩემწვარი რომ ძვალსაც შეჭამს. მშვიდობა და მშვიდობა იყოს ყველა. ამი ზურიკო, გაიხარე. პერიოდიკში, ოჯახებში და ერთსაც სალაცამ. გაიხარე ჩემო ძმაო, გაიხარე. ჩვენ ქვეყანაში და მთელ მსოფლიოში ძმაო მშვიდობა ყოფილიყოს რა. მშვიდობის გარეშე ვერც ყაურმას შევჭამთ, ვერც მაინც ეგ მე განაიტყვის, ან ომი მოხდებაო, არა, ყაურმას ვერ შევჭამო, წვაც ვერ შევჭამო, ომი იყოსო კაცო. მაქსიმუმ სუხარი ჭამო და ტუშონკა. ტუშონკა უცი როგორ უყვარს? ტუშონკა. ტუშონკა მეც მიყვარს ჩვენ. ნე, ტუშონკა მაგარი. რაო აბა? სოფლიოში იყოს სახში დედას მოხნა. ამას დადებ მერე ეხლა რო გადამაყენე ესა? ბოროტო კაცო? ბოროტო კაცო? მაგას მოუჭრი. არა, ბოროტი ხარ ახლა. ისე ბოროტი არა, ბოროტი ხარ პრო. მეორე სიტყვას არ მეორე სიტყვას არ იტყვი არა. ახალი სახე მოდერნიზმი სახელი არ მოაქვს. მშვიდობას და მშვიდობის მოყვარულს გაუმართი უბრალოდ. ჩვენი თამაში. დაფნაცი კაცი. ომი რა თქმა უნდა, ვის უნდა ომი შენი ჭირი მეთი. ეხლა მართლა ვერც წვათ შეჭა. მე რა სადღა ჩამოვა მერე დო. ომი და მშვიდობა. ანუ ვისი დაწერილია? იმისი, შიო არაგვისპირელის. ტოლსტოის დაწერილია. ხო, შენა. დადიოდა ეტყობა. ლევ ნიკოლაევიჩ და? აჰა, ეხლა უნდა მოვწიო მეც. ბატკანას წინ იყო გოგოების გასახდელის კარები. ბენომ წაიღო როინასისა რა. ბაჭა ბატკანა უკვე ხელისისა, დრელი. გავხვრიტ ეხლა გოგოების გასახდელს, რატო გავხვრიტავდი? რემონტი მინდოდა გამეკეთებინა. ახალი ზამუკი უნდა ჩაეყენებინა რა. აი ეგ ავყვები ეხლა, გაიგე და? ნუ სხვას არ გაეღო. აი ეგ ყვები ეხლა გოგოები ზიან ერთ ამბავში ვარ. გასაღებები გაეყიდა. ეუბნებიო ეხლა მერე გოჩაო. ეუბნები მიმიშვიო რა კაცო. მაიცავ, ჯერ არ მიშვესო ბენო და ახლა თავის გახურეტილი დირკა თვითონ უნდა უხურე. გავიხედეო და მიმიშვაო და. და როგორ კარგად ახსნეს, იცი? უკვე შემიხედა, უკვე იკრავენ. იცი როგორ საცოდო? უკვე იკრავენ ტანსაცმელს. დევს ეგა, დევს. ეგ მინდოდა. არ ვიტყუები. მოუტრიალდი რა. ეს რა თმიდა ამას ყოველ დღე ვკედავ რა. ლიფი დაინა. მიორადი. მივედიო, დავიხედო და უკვე იკრავენო და აი ეს მახსოვს, უკვე იკრავენო და მე მინიშოო, გაიგე. ბიჭო, გოგოების გასახდელისი გასაგებს ვერ გაყიდი და 7 კოც ყიზეს ყბერები. აჩარი გაყიდა. აი ეგ აჩარი. აჩარი ვის მიყიდა? გუგეშ. ბიჭო რო გავიკეთე და რო დავანახე გუგეშას. გაგიჟდა ეგ მინდაო და აი რამდენ ვიხდიო ყველაფერს ხო და რა აუგზი. მეოთხე საიმედი. გუგეშა სანამ მე კიდე ერთ რამეს არ და გამოსთავდა იმის მერე გუგეშა ვეღარ გაიზარდა იმდენი. სანამ ჩვენთან იყო გუგეშა, დაჟე უბანში, კლასში არა, სანამ უბანში იყო, მანამდე უხდიდა პროცენტებს. ისე ბენო. ბენო, ეგ რა იყო ის? რატო არ ათხოვეს სოსოს? არ გადირკავდა იმ კათედრებს. კათედრაში ხონდა ამას და მაღისას დავუშვათ რა. პიურო გაუშვებდა პატუს. რა იყო მეკერკა რეზინა ეყენა ჩემი კარგი. ბენო, ეგ რისგან ქონდა გაკეთებული? რა? ხელის დრელი იყო. გუგეშას რომ იყიდე. ბიჭო, როინას მამაჩემს ხონდა, უშილატა მისე სამსახურში დიდყელიანი, გაიგე? ისა სიგარეტი წამომიღე რა სოს ბარეფეხზე დგეხარ, აი ხარ. გასაირდებაში რო ყვეტა. აჯარა. ხონდა ეს ვარატნიკი ხონდა და დაუჭერი ბიჭო, ახალი კურტკა. მოვაჭერი ეს კრუგი და შვიგინი დირკა გაუყარე. სამი ვარეთი ზუდი ფული არ იყო. ხო, მაგრამ საიმა მივიდე ეხლა კურტკა იყო. მალაპარაკა ეხლა და იყოს მესვა რამეს. ხო და შიუ ხო ბეჭდავდა. ერთხელ ბიჭო გავხედე და პაჩკას მანახებს ფულს. დედას ვიცო, ფულის პაჩკა. სამანეთიანები, არც ბევრი იყო, არც ნაკლები. სამანეთიანების პაჩკას მანახებს. იცინები. მე ვთხარი ბოჭო, საიდან ეს ბიჭო, შემეშინდე 300 მანეთი ფულია ბავშვები. 300 მანეთი ხო. მეხუთე კლასში ვართ ალბათ მაქსიმუმ, თო. ესო მამაჩემო წუხელ დაბეჭდავო. აიმე. მეც ეხლა მეც ხო ბავშვი ვარ, კაცო, შეიძლება ცოტათი ამაზე დაქიქილი ვიყავი, მაგრამ მაინც ბავშვი ვარ, კაცო და მეც მგონია რომ ერა ბიჭო, მერელი ჩატლაფი რა. რიზიკომ გაიგო ეს ამბავი. რიზიკო იყო მაშინ მზიას დამრიგებელი იყო. მერე მზიას უთხრა. მზია შენიდა, ხო? ამის დას ხო და მაგაზე ბიჭო დიდი ამბები წავიდა. მოუპარია. ესეთი ტიპი იყო რა, აი ესეთი მოუპარია სახლიდან ამ გამოყენება. მამა ჩემო დაბეჭდა. კავშირი და რაღაც, ხო? ავტორიტეტი. ხო. იქ რატო არ იქნებოდა რა მამაშის საბეჭდი ქონდა სახლი და. ხო, მე 7 წელი იჯდა მამამის. მაგის გამო. აბა, აი ესეთი ამბები. იმამაც უთხრა ამოღებულურად. მეტი კი არ უნდა. მოიღოს უნდა გავიდე. აი, შუა მაგიდამდე გადაყვა. რომელი წლები? გავიჩი რომ მოიტეხა. რო აღზო და აღარ დაიშვა. კი არ მოვიტეხე ბიჭო. წყალი გიდგებოდი, ამ ახსოვს კაცო მომავდი წლები ქონდა მე არასას მოვტეხე ეს. არ დავიცი ეს. ესე დავუჭირე, ხო, ესე დავუჭირე. მედო მაგამ. რა ვიცი, რა ძალა მივიტანე ესეთი და ეს გაუთხნა რა. მე ის მახსოვს 2-3 ლიტრიანი კამპოტი მიუტანეთ. ხო? კი. მერე მეც ვარ. მერე უნდა ამოიღო იმ კამპოტის საფასური. აი ეკა გაქვს შანსი გოჩა იმ კამპოტის საფასურის ამოგებ. განა რა ღირდა ის კამპოტი 25 მანეთია ხორცო რო ჭამს ეს ამოგებულია უკვე. ხო, მაგრამ ის რატო იყო შეუწავლავი კამპოტის რა. ხო, მაგრამ რაღაცა ყველაფერს ხო თავის ისა. ის ბიოპროდუქტი. მერე ის იყო რომ სახლში ხო არ იტყოდა რომ ამაკაცას რა ვიცი თუ ხერხემელი გაუტეხე. არა, ზურა მოусმინოთ რა. გასიგაჭიმეობა. სახლში უთხრა დამეჯახნენო. ხო და ბებია მის იწყებლებოდა. უხვინ შენა დაგეჯახა შვილო. იმან არ გაიხაროს და იქ ავდგებარ. ეს კიდე ესე კალთაზე გაჩი კალ ვაქარიო. გაჩუმდი კალ. ეგ რეზომ რო გითავაზა მე თქვა რეზომ. გვალიერეზო. ეგ არც არასოდეს არ მოგვიყოლია, ეხლა ექსკლუზივია ეს, ექსკლუზივებს 59 მაგის დრო. მაგის ყველაფრის დრო უნდა მოვიდეს ნენე. გამადინა. აქიდა თუ არა მეცხვარეს, გაეკიდა იმას. გვალიას. მაშინ ლუბოვები ქონა, გვალია ყველას უყვარდა. დღე იყო და 9ჯერ მიყვარდა ეგ არ ძაღლი. გვალია, აი რაც სკოლა მოვჭით იმის მერე არ მინახია რა. ერთადერთი როგორ არის და სად არის? ექიმია. ხო. ნუ წარმატებული ექიმი ერთ-ერთ კლინიკაში მუშაობს. ბავშთა ეხო. მე ნახე სამატკუპში. იქნება სისხლის დანახვაზე ვარდებოდა. რომელ კლინიკაში ზაზა? დიღომშია, დიღომში. ნუ მთელი კლინიკები დიღომშია ეხლა, მაგრამ ბიჭო, აი ხო ეხა ისე ვიძახი რა, ხო კლასელები ვართ ყველანი და რაღაც ეხა ხო, აი სიამოვნებით ვნახავთ ყველას, რატომაც არა, მე რა, უბრალოდ მე რა მიკვირს, იცი რომ გინდა ექიმი იყავი ძმაო და გინდა პრემიერ-მინისტრი იყავი, ხო? აი ეს სიყვარული, ხო? ეს არ უნდა დაკარგო რა ადამიანმა რა. ეს არ უნდა დაკარგო. შენ იქ იყავი, ის იყავი, ვიცი. ეს მინახარ ახლა მაგას რა. ეგრეა რა. ხო და ესე იყო. გაეკიდა სამრეწველოსთან კარგად მახსოვს. ხო. სამრეწველო ხო გვახსოვს ყველა? მაგათი კორპუსის ქვეშ. ხო, როგორ წამოკრა ხარ ზაღლი. საშელი სუნი რო არ დიოდათ, ხო. გვალია, რაღაცა წაიქცა. მე გადაიყლიფა მოფლი თუ რაღაც, ნუ ხო და ჩამოვიდა რეზიკო. ალიყური აკიდა მეცხვარას. მამამისმა? აბა იცოდით ეგ აა? არა, არ ვიცოდით. აა, შენ გაილახე? და მივიდა მერე მეცხვარა ბატკანასთან. არასწორი ხელი მომდა. შენ ცოქიო. ის ხო მამა მარჩენალი ყავდა. კარიელა ოფიციალური მამასახლში და ის მეორე მამობილი მამა. როგორო კაცი, გიორგი იქ არ იქნება რა? გიორგი რა, ის არის მამაზეცი. გიორგი არ იცავდაო მაგას. როგორ იცავდა ხოლმე ბატკანას? ბიჭო, რას ლაპარაკ? ამას ბატკანას ზურგი ყავდა. სინაურიძე ანძრევდა. სინაურიძე სიძე თურდოდა, ეგ სხვა თემაა. არა, ისე უყვარდა რაღაცნაირად. ესე იგი არა ქონდა ისა რა, რაღაცა ისეთი ასობდა. არა მგონია რა, აი გამოწერილი. და მუზაევი ყველას უყვარდა საერთოდ. ამოდი ბენო გიორგი მასწავლებელი მეცახე. რას ამოდი? შეჭენისა მე მეოთხეზე ვარ შენ პირველი. სადა მინახა მე გიორგი მასწავლებელი. დაგვიჭირე. დაგვიჭირე. ამო მეცხვარ დაგვიჭირეს. და მაშინ იყო ეგ ტერმინი, შენ საკახარ გიორგი. ბიჭო, ძალიან ყველას პატივს ვცემ. ძალიან გამიხარდებოდა რომ დღესაც აქ ყოფილიყვნენ, მაგრამ ნუ დღეს არა ხვალ იქნებიან, ეგ არაფერი რა. აგერ წეგან ჩამოვთვალეთ სათითაოდ და რაღაცა და აი მართლა შემოვევლე ყველას რა. თუ რამე არის ძმაო და გვერდში დადგომა ჩემგან შეიძლებოდა საჭირო ლუბოი ადამიანს, რა ვიცი რა, აი იმენა როგორც ძმა ისე მიგულოს ლუბოი ჩვენმა გოგოებმა. გაიხარე მე რა, კარგად იყვნენ, მაგრად იყვნენ და გოგოებო, რა ვიცი რა, გენაცვალეთ და შემდეგ შეხვედრაზე კიდე ერთად ყოფილიყავით რა. იცოცხლე, გაიხარე მე რა. ბოროტად სიტყვის რაღაცას ეხლა. კარგი, რამდენია მოვჭრა, აღარ მოვჭრა. შენ უჭრი რაც არ გსიამოვნებს იმას უჭრი, თორე ისეც გამოვაგზავნი რომ ვერ ამოჭრი. შენი ბოროტება იმას ვერ უშველის, იცოდე. მე გითხარი. არა, ბოროტი ირაკლი. გოგოებო, გაგიმარჯოთ რა. აქ მტრები მყავს და ამათ მოვსვენ. დაშენა. გენაცვალეთ და გეხუტუნეთ. დიდია, მაგრამ ნაზია. თქვენი თამადობით. თქვენი თამადობით. როგორ განაზდა უსი? გეხუტუნებით, უკვე ეს უკვე სექსუალური დამაგაწრეს. როგორ განაზდა ბიჭი, ხედავ შენ. ესე გოგოს რო გაიგებს ეკეტება, გონება ეკეტება. ყოლები განაყვა. დამბურძგლა. დამბურძგლა რა. კლასელებს გაუმარჯოს გენაცვალეთ. გეხუტუნეთ ჩვენი თამადობით ვინც აქ ვართ, ჩვენი თამადობით გოგოებს გაუმარჯოს პირველ რიგში და მერე ვინც აქ არის ყველას გაუმარჯოს. გაუმარჯოს ბიჭებო. გაუმარჯოს აბა ჩვენ დევოჩკებს. კარგად იყვნენ. ხო, განსხვავებულად ხო უნდა. დღეს ხო იცი ნატო რო გამეცი. დევოჩკი ცელდა. ნატო მაგეთი. ამათ უთხარი და ბიჭო ავერსის კლინიკაში ეკა მიმყავდა რა და ეხლა ხო იქ მუშაობს. ხო, ავერსში მუშაობს, ხო. ხო და ეკა მითხრა რომ ნატოც გავიყოლოთო და ეხლა ხო იესნე გავიყოლო და კაკას. ვინ მიყავდა? და არა, ჩემი ყველაზე ეკაზე, ეკა საერთოდ. იეჭვიანა კი არა გასყდა. მეთქი ესეა მეთქი გუშინ ზავრადა და ბენო მირეკავდნენ, მერაბაა ჩამოსული ახობა და მოკლედ დღეს ვკეიფობთ მეთქი და აუ. ხო ვიცოდი რა დაემართებოდა. თქვენ გამომლანძღა, გამომთათხა. და ის გითხრა რომ ჩემაგივრათა ჩემი ლუკმა შენ შეჭამეო გოჭა. და ხო შეასრულე თუ ჯერ არ შეგისრულ. და იმჭამ ეხლა. აა ხო ნატოსი ეს ნატოს წილია. არა ჯერ არ არის. აა ჯერ არ ვერ მიაქვს რა იყო შეჭემა. ჯერ თავისია გადა. ნატომდე ვერ მიუღწევიათ. ჯერ თავო და თავო თორე ნატოს ეშველება კაცო. თავისი უჯრაა გამო. სანამ ნატოში არ მიგვიჯერე. ნატოში არ მიგვიჯერე. გაიხარეთ ბიჭებო, გაუმარჯოთ, ჩვენ გოგოებს გავუმარჯოთ, კარგად იყვნენ. გავუმარჯოთ, არ მოუშალოთ რომ ეთქვა. მართლა კაი გოგოები ყავს და რა რაზეა საუბარი კაცო ეხლა. გადაატრიალე ხელმომართული. სიკეთე არა რა. სილამაზე არ მოუშალოთ. ვიცი ხო? არ ვერ ვიღებ. კარგად იყვნენ რა ერთი სიტყვით თავისი მეორე ზოგი მესამე ოჯახთან ერთად. ზოგი მეექვსეც ეხლა არ გამოვყოთ ხმა მაღლა, მაგრამ მნიშვნელობა ჩვენ გოგოებს დაგლოცავთ. გაიხარე სოს, გაიხარე. საუკეთესოს გისურვებთ ყოველთვის, ყველა ძალიან მიყვარხართ, ძალიან გვენაყრებთ და რა ვიცი. ამას უნდა დაარქვა მიმართვა ჩვენს გოგოებს, ამ კადრებს. ხო და რა ვიცი, კარგად იყავი ჯანმრთელად ვეღარ. არა, მათ გაწყდება და ის დაიწერება ტიტრი. მუნჯურ კინოებში. სუბტიტრი იქნება, ხო? ეს ახლა რამდენ ხანში იქნება ეს ყველაფერი? ალბათ შაბათ-კვირას. მიხედავ. მოდი, შენ გაგიმართოს პირადად. ეს ჩემთან რო ველაპარაკეთ, ჯერ კიდევ. ხო, კი, მაშინ წამოცვიდა და აი მან დავარო და კაროჩი რაღაცა მანამდე დაგეგმეთო თქვენ. ხო იყო ეგ? კი, ძმო. 21-ში ჩამოვდივარ. ისე სხვათა შორის ზურა არ დაივიწყო და ყოველთვის როცა ჩამოვდივარ ძმაო პირველი შენ გირეკავ ხოლმე და ყოველთვის მიხარია რა რომ ესე შევიკრიბოთ ხოლმე და რაღაცა აი ჩვენ რო ვიცინი ვართ ხო აი ამას არ წარმოიდგენს არავინ იმიტომ რომ ეხლა ახსნა და ეს თუ არ გაიარა ეს წლები ახსნა ჩვენ არ გაგვაჩნია არა ხო სხვას ვაუხსნა რა რატო ვიცინით ხო ეხლა სხვა რო იდეს ჩვენთან სუფრაზე გაუტყდება რა ეხლა ისე რაღაცას ვიძახი რა სირობას შეიძლება სულ კაი ბიჭი იყოს მაგრამ გაუტყდება რა გაგიმართვეს ჩავარ არა არაფერი შენ ჩავარ და გაზია მადრიჯაში უფეკლებ ხო თარა გებრიელია რა გებრიელია მე რამას გავამარჯოს ჩვენ მეგობარს და ჩვენ ძმას მე ახობადის თამადობით მე მინდა სულ ყველა ჩვენი ანი დავრჩ ჩვენი კლასელი გაგიმოჭ შენ თამადობს შენ ახლა დღევანდელი დღის ინიციატორი თორე ჩვენ ეხლა ეგ თემა აი ახლა მე რო დამერეკა მაგალითად შეიძლება ამას ეთქვა აა ის რაღაცა მაგრამ ჩვენ 3-4 კაცი მაინც ვიკრიბებით ხო ვიცი მაგრამ აი ახლა ეს 8 კაცი ვზივართ ეს უკვე ძალიან დიდი მიღწევა. თემაა რა და. კი. მოდი აი შენ გაგიმარჯოს აი დღევანდელი დღისთვის მადლობა. ესენი ვარ ჩემორჩენილები, ვინც აი ხო, ოდიშა ერთი რა. და ოდიშა, ხო, ოდიშაც ამოვა. ალავერდი ჩემთან არის. კი, ირაკლი ხო საღამო. გენაცვალე. გაგვზიდოს მე სახლში. ეხლა მე მოგიყვებით ეხლა. აი ხო თქვით. პოსტატურად ატრიალებს. ვიცი, რაღაც ისო და. ეხლა მე გეტყვით. აი ეს აქ რო გვაქვს გადაღებული, სულ რო ვიცინოთ, სულ. ხო. და აი ეს რო იცინი საე სულ ესე რო აუ თარა მაგრა იცინი არ ჩერდება სულ ესე გაჩვენეთ რა მე აი ეხლა გითხრათ ეს ნახეს თურქეთში ქართული საზღვარი რო არ არის უყურებენ რას იცი ბიჭო რას იცი სახებს უყურებენ დამირეკეს და ის ვინ არისო გაბოლილები მეგონი ასე უყურებენ ქართულის გაგებაში არ არის არავინ და კიდე უყურებენ ხალხი როგორ იცით რა დროს ატარებენო და ჩაგვიყვანეო ეგრე სად არის ხო იქ ეგრე სად არის გოჭას წილში ჩაუჯდეს აქ წვადის წილში ხაშლამის წილში ჩაუჯდეს ვინა გოჭა მოუშვებს მაგაც და შემოგველე ერთი აზრი არა აქვს ზივარო ვდგევარო სიმაღლე მაინც ეგამაყო არც არ ზაჯონით სიმაღლე არ მიმატება აბა ჰე აბა ხო მე რამს გაგიმარჯოს მე რამს გამომარჯოს მე რამს ყველას შენ შემოსვლას გამომარჯოს შენ დახვედრა ჩვენ შეხვედრას გამომარჯოს და როგორ გითხრა მრავალჯერ სულ აქ იყავიო მაგას არა მაგი დალოცვათ აღარ გამოგვივა უკვე არა გული და სულით რო ჩვენთან ახარ კი ხო კი გაიხარე აი ეს სიყვარული და ეს ურთიერთობა ღმერთმა ყოველთვის გაგიმოჯოს წეღანაც ავთქვი და მაქსიმალურად შევინარჩუნოთ რაც უფალო ის წლები დაგვაწერა შუბლზე რომ ამდენი ხანი უნდა ვიცხოვროთ ერთად ვიცხოვროთ ვიყოთ ერთად ვიყოთ კარგად და ჩავეხუტოთ მოვებეროთ ერთმანეთს გაუხანგრძლივოთ ერთმანეთს ცხოვრება და აი პატივი ვცემ. აი ყველა ეს პატივისცემა აი მოიტაო. სასახელო მახმეინე შესაზიზა. გაიხარე. აი ხედა. მე ვიკვიროს და ბერაბას ადგილზესაც გაწყვეტავს. დიდი მადლობა ისევ და ისევ დღევანდელი დღისთვის, დღევანდელი ინიციატივისთვის. არა, შეკრებისთვის ვიძახი ძმო, შეკრების შენ ხარ პირველი მიზეზი. გაიხარე მერაბ და ღმერთმა ბარაკა დოულათი და ყველაფერი კარგი მოგცეს შენს და ჩვენს და ყველანი ერთად ვიყოთ. სხვა გზა არ არის, ხშირად უნდა იარო. ბოჭა ჩიერია ძმო, რა ხარ? ხმა და გაკეთება 1-8 და საორათას მწვადი. აი მაგარია. ალიევი ბერა. რა იცი, რო ვიტყვით სიტყვაზე რო აი შევიკრიბოთ ბიჭები, აი ეხლა რამდენიმე ადამიანმა ჩვენს რა თქმა უნდა. ხო, რამდენიმე ადამიანმა სიტყვაზე უარი თქვა სამუშაოზე რაღაცა შევიკრიბეთ, მაგრამ მე მგონი რომ ეს ნაღდად ღირს ძმაო რა იმათ რა რო შევიკრიბოთ. მე უარი კი არა პაბექში. უკვე მაგარია. კი, აბა რა. რამდენიმე ვიყე. აბა რა. მე რა. კიდევ და კიდევ ძმაო, შენ ჩამოსვლას გაუმარჯოს. ჩვენ შეკრებას გაუმარჯოს. რა ვიცი ძმაო, აი კიდევ ვიტყვი რა წერანას ვთქვი და ეს არის ჩემთვის პირადად დღესასწაული, აი ჩვენი გაგიმარჯოს. ეს სიყვარული და ეს შეკრება რა და შენ მით უმეტეს ჩვენთან ახლოსში არა ხარ, შორსა ხარ და შენ ჩამოსვლა საერთოდ ვაფშე რა. ძალიან კარგი. ისე დღევანდელი დღე მართლა დღესასწაულია 25 დეკემბერს ქრისტე იქვე. რა, ღმერთმა არ მოგვიშალოს ძმაო. ღმერთმა არ მოგვიშალოს. არც აღარ უნდა მოგვიშალოს. აღარ უნდა მოგვიშალოს. აბა რა. ზული მადლობა ძმაო, მადლობა ბიჭებო და მე ესე ვიტყოდი ძმაო, რომ ყველას ერთად გაგვიმარჯოს რა, მაგრად ვიყოთ. როგორც დღეს გვიხარია ერთმანეთის ნახვა, სანამ ცოცხლები ვართ, აი ესე ყოფილიყავით რა. მე ყოველთვის ძმაო, სადაც არ უნდა ვიყო, ირლანდიაში ვიქნები, ამერიკაში ვიქნები, თბილისში ვიქნები, თუ იაპონიაში ვიქნები, ყოველთვის მიტყვია რა, რომ აი ეს აქ რომ მე დროს ვატარებ, ხო, ამნაირ დროს მე ვერ ვატარებ სხვაგან და რაღაცა რა. და ის ყოველთვის მენატრება ხოლმე რა და აი ეს თუ გინატრება ონტოში ხაჭიკენ ონტოში. აღარ მოგვენატრება. კარგად ვიყოთ ძმაო, მაგრად ვიყოთ ყველანი რა. მათხოვარი ყველაფერს იბევებს. ყველაფერს იბევებს, ყველაფერს. გაიხარე ძმაო. შევარდნაძის პერიოდია, ფული რო იმაზება. გაიზარდა. ამ გაის ფულს ცალკე იღებდნენ, ცალკე ვერა, 200 ლიტრი ჩამოცალე. ბოჭკა ერგათ ხოლმე იმაში, ცისტერნაში, გაიცებოდა ის ბოჭკა. მე არა მაქვს ჩამოსასვლელი. 200 ლიტრა. 40 ლიტრა კიდე სისტემაში რჩება თურმე ნასოსებში. ხო, აბა და კაროჩე მაგრად ეგ არის. ძალიან მაგრად იყვნენ და ეხლა ეს პროტოკოლები ჩამსხმელები ვინც არიან რა, ოპერატორი ქვია რა. ალიქ, აბა იქისრე და ამან თქვენ დედას მოხნა. წავიდა პერაშკები უკიდა ამ ყლებს და იყიდა ზეთი ტუქში ესაშქება. ამოვიდოდა ხოლმე ჩვენ ხო დაცვაში ვიყავით. ამოვიდოდა ხოლმე ეს ცოტა ახედა, ჩაასხავდა ამ ზეთს, ჩადებდა, ჩაასხავდა ამ ზეთს, ჩადებდა. ძველი ტოპრაკები ხო გახსოვთ? ქაღალდის ისინი რო ჩაულაგა, ჩაუტანა. აბა ჭამეს ამ ყლებს, ესე ზეთი გადმოსდით ხელები რა. ესე ენით ლოკავენ რომ ისე არ დაესვაროთ. გავიდა ნახევარი საათი. ტუალეტშია რიგი. ესე იგი, რო გავიდ 2 საათმა რა. უფროსი რო შევიდა ტუალეტში. ფული გავსწა. ანუ მადა დაეკარგა გოჭას. მადა დამეკარგა. მადა ჩვენ დაგვეკარგა თორე შენ რა დას მოვუტყლო მაგას. სიმართლე, ვალისინათლეო. და ის გააცხელეთ რა. ენო ჯინაზე მაინც ბიჭო, ახლი და ხო რა ვაწვათ იმაზე, შამპუნზე და გავაწეროთ. ზუსტად იმ დირკებში რო რო არაფერი ეტყობოდეს. რაინო მოვასწრე მერე და ცოტა იყოს დარჩეს. პუშკინას ვალუდას, ვალუდა და კეთო თითქმის ხო ერთ-ერთ კვირაში. უნდა იყოს რა, მოგვერს რა ლაპარაკი. ვაფშე პირველი ხომ არ დაიბადა. არა, პირველი პუშკინა იყო და მერე იყო ხრომა. ვალოდა და კეთინო ერთ კვირის მანძილზე. მიაგებოთ აგერ ჩვენგან აწეული ჭიკაყვენა. რომ აი ესე ლამაზად, აი ესე კაცად იქ არსებობს რაღაცა არსებობს იქ მიაგებოთ აი ჩვენგან გატეხილი მიაგებოთ აწეული ჭიკაყვენა. ნათელში იყო. ნათელი და სანდრო. აი ლოფსას დაბადების დღეზე პრაიმში რო ვიკეიფეთ, გახსოვს? ეს არიან აკულაძეს და ისას. კი, ორივე იყო. ორივე იყო, ორივე. ნათელი იცოცხლე დაგვიდეს. აბა კარგია. ეს რა ხაშო. პირველი რო დავჯიქე, გადავიღე ჯონჯოლი და კიტრის წნილი, რომ მონატრებული რომ მაგ და რაღაც და აი მე სიამოვნა. იმის მერე წვადი რო გადავიღე, ესეა. ხო რა თქმა უნდა. და ეს რო გადავიღე, კუნესა დავიწყე რა და ამაზე ორგაზმი განიცადა. რა. აი ის კარგად ვიყევი რომ მე კი არაფერი არ ვიყევი. მას ვეღარაფერს ვერ, იმიტომ რომ ამაზე იმაზე მაღალი სიტყვები აღარ არსებობს. მეტი სიამოვნება აღარ არსებობს. რაღაც თქვა მინდოდა დამატება, მაგრამ ვეღარ, უკვე ეს ზედმეტია. რა ნარკომანები შაიროთ, ვის შაიროთ, რა აი რომ კაში არის რა. მე შაირი არ მინდოდა შენ ამყეშე ძალადაო 10 კუბი კოკნარი გაგიკეთე ძალადაო და ეს შეხედო შენ შეეცი დედაჩემს. აი პაპი ვითი ეს აღარ. მეორე კოჭი ეგრეა. ახტა კოჭი, დახტა კოჭი, შინ მოგიტყე. ეხა მაგის დრო ნახატა. არც მესიჯი მინდა. ადეო ბიჭო ის არისო შენთან მოვიდენო წეღანო ვერ გაგაღვიძო ვინ იყვნენ სამი ქალი იყო ერთი კაცო გონიე მიკრებოდა გონიე მიკრებოდა მაგრამ თასო ვერ გავიჯი რა თქვი? სოსო შენ რა მოყევი? ლაკაპი უნდა მინდა რომ ორგანო რაღაცა ვიღებს ნუბინის და პრეზიდენტო პოლიტიკოს გავწუნავ. უინო კარგი. უინო კარგი. ის კარგი, ბიჭო, რაღაცა მაინც არ ვარგობდეს, თო? კახეთში ერთი პუტაკა იყო და ლია, ლია ილიას ეძახდნენ რა. 20 ლარი ლია ილია. ლია ერქვა და ილია 20 ლარი აზრული. აი რა მოჯმული აქვს წინში ვიღაცამ მოიგონა. ლია ილიო. მოფიქრება არ უნდა მაგას. არა, არა, კახელებს მაგარი იუმორი. ის რა კარგამოთხნული იყო ვიღაცამ ის მოიგო. აი ეს კახელი, აი ეს კახელი. ის სამგოთქოლი არა, ის დედამოთქოლი. ანტიქრისტე ჯემარავა. ანტიქრისტე ჯემა რატოოდა? ღვინოს ვინმე წყალი დაასხავ, წყალ გადააქციო. ქრისტე ღვინოს წყალი ღვინოს გადააქციო და ანტიქრისტე ჯემარავა. ისა წმინდა გიორგი ლაშა რატოოდა სიდედი ფიწლით მოკლა. წინადია გველაჩავრა. ლაშა მაიკიდა ეგრევე სახელი არა? ორხელა არის. ორხელა არის, ორხელა გიორგი. ორხელა გიორგი რატოოდა? მე ერთი გიორგიც არის და იმასო ერთ სარხელაო და იმას ვერ უბედავენო რა, ეცოდება თუ დამას ეძახე ორხელა გიორგი. ხო, ისე შანსი არ არის ამ კახეთში, კაროჩე, აი ზედმეტსახელი რო არ აქონდეს არ არსებობს. გოჩა, ეხლა შენ ჩამოვაყალიბე შენი აზრი დღევანდელ პურმარელის. აი და ისა მაგრამ ესეთი არა, უყურე, არა, სხვა რაღაცას ვიძახი. ზამთრად წვადზე და საჩმელებს მე რას ვიძახი, იცი? აი რო დავაკვირდეთ, ხო, ყოველი შეხვედრა უკეთესი და უკეთესი რა. წინ მივდივარ. ხო, არ გვაყლდება რაღაცეები, ხო? თან კიდე ბიჭო, წლოვანებაშიც რო შევდივართ, წლებიც გვემატება, მეტი გვახსენდება. შეიძლება მეტი გვახსენდება, მეტი წესით უფრო და ბოდიშის უფრას და უნდა გამოვჩემყლებდეთ წესით. არა, ასაკთან მიმართებაში რაღაც ცოტა უნდა ჯერ არც მაგ ჯერ არ შეიძლება, არა, რამოდენიმე ჩვენ კლასელს ნელ-ნელა გვეძრევა, რამოდენიმე ჩვენ კლასელს შევატყე მე. გამოჩემყლება? გამოჩემყლება შევატყე. გვარსა და სახელს არ დავასახელებ. სამთავრო დედათა მონასტერი. დედათა მონასტერი. ყველაფერი აქ არის, აი ეს უძველესი და საქართველოს 85 ერთი დავით აღმაშენებელი არ არის დაკრძალული. დანარჩენი ყველა მეფე აქ არის დაკრძალული და ეს არის ჩვენი სიმის ნამოსი. მოდი აქედან ამ გადავსახედეთ ჩვენ ქვეყანას გამომართეთ. ჩვენ აქ დავიბადეთ ჩვენ ვარ ლეიდი SSR. მაშინ უფრო ქართველები ვიყავით. აი მაშინ უფრო ქართველობა პროჭია ისო ადათი წესები მაშინ უფრო კი, რატო იცი, ბიჭა, აი სხვის რო გებძვის ვიღაცა, უფრო ისა. მოხდეს და ყველგან იქ იყურე. აჭარაში ჭირი ხდება. თოვლის უნდა გავაკეთებინე იმპორტი. უნიკალური ქვეყანაა. უნიკალური ქვეყანაა. რაღაცა აი კუნძულზე რა ერთ პატარა მოსულს ზოგიერთ რუკაზე მე მგონი დღესაც არ არის საქართველოს. გაუმარჯოს ჩვენ ქვეყანას. გვიყვარს და უნდა გვიყვარდეს რაზეა საუბარი. აქ დავიბადეთ და აქ უნდა იმის არ იყოს იმაში თეზმაი რა აქ უნდა დავიმარხოთ. მას ეგრე გამოჩვენეთ და ალბათ სასამრავლო. შენ რა გინდა? ეს რა გვაკეთა? ეგრე აპარაკო ლიმონ. გაუმარჯოს ჩვენ ქვეყანას. ამას პაპები სადიყო მამაჩემი ხოჯავაზე პოვარსობა მორე. ბევრჯერ მომიყოლია რა აი ეს საქართველოზე ჩემ სხვა მეგობრებთან რა რომ აი აქ წიწამურში რო ვართ ხოლმე რომ აგერ გაიხედები ილია ჭავჭავაძის ძეგლი ცხოველს მარჯვნივ უყურებ, ჯვარს უყურებ პირდაპირ ძმაო და აი ეს იმენა მაგარი ადგილი არის რა ჩემთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი ადგილია. ისტორიული ადგილია ბიჭო. ერთ-ერთი უსაყვარლესი ისტორია. აღიდგენე რომ 10 საუკუნის წინ აი იგივე ლანდშაფტი. ხო, იგივე რა. ეს არის რა თქმა უნდა. ეს ძმაო ჩვენთვის არის ერთ-ერთი უსაყვარლესი და თან ჩვენ ისეთნაირი ისეთი ხალხი ვიკრიბებით ძმაო აქ რომ სულ სიყვარულში, სულ აი იმაში სიცილ სხვანაირად ვერც იქნები ამ მიწა-წყალზე სხვანაირად. აი ესე ძმაო ყოფილიყავით და მოდი, იცი როგორი საქართველო გვენახოს, რომ მთელი ცხოვრება რო ვაპირებ, რომ ჩამოვიდე და აქ რო ვიყო და აი ავიღო ერთ მხარეს ბილეთი და ჩამოვიდე და დავრჩე რა. აი ეგრე მინდა რომ იყოს რა ძმაო. ეგრეც უნდა მოხდება რა. მოდი რა ღმერთო რა. ჯერ კიდე ბავშვები ვიყავ. ჩვენ ქვეყანას გაუმარჯოს რა, მაგრად გაუმარჯოს. და ჩვენ რო გაგვიხარდება აი ესეთი ქვეყანა გვქონდა რა. სამშობლოს დაგელოცავთ ბიჭო. ისეთი ქვეყანა და ქონოს იქ წასვლა არ დაგჭირდებოდეს რაღაცა. ამ თაზო, შენი გოგო წავიდა მეორე? კარგად მეორეს არ უშვებს. არ უშვებს. არ უშვებს. არა, ცოცხლებს დიდხანს ცოცხლე წასულები სოლნა იყოს და გაიხარე, გაიხარე. დადიოდა. ამინ. ეგრე იყოს ბიჭებო. წასულების ხსოვნა იყოს ჩემო კარგებო, ჩემო ძმებო, მეგობრებო. ყოველივე ჩვენი გატეხილი ლუკმა, თითოეული წვეთი ღვინო იმ ქვეყანაზე მიაგებოთ და ცოცხლები კიდე ვინც არიან ჯანმრთელობა გახარება უსურვოთ, კარგად ყოფნა უსურვოთ და ეხლა ეგრე წასვლას რაც შეეხება ამ ქვეყნიდან, ყველა წავალ წეღანასა ვთქვი რა. ჩვენ არავინ არ გვეკითხება და არც იმათ არავინ არ ეკითხება. მშობლები კი არა, ჩვენც წავალთ, სამწუხაროდ ყველანი წავალთ, ჩვენ მაგრამ თავის დროზე ჯანმრთელად გვეცოცხლოს ცოტა კაი ხანი კაცო ჯანმრთელად ლოგინად არ ჩავარდებ. ამოიღებო მაგის დედა. დანარჩენი ეხლა კაცო აქ არავინ არ გამოვეკერებით. დაიმარო ძალიან დაიმახსოვრე. ყველა გაჭირვებული გავუმარჯოს თაზო. ჯანით გაჭირვებული პირველი. მაგის დედაც. და მერე კიდე აი ყველას ვიცი. ბოთლს იღებს. შემოოტრე პირიქით დაბეჭდი. იყოს ბოთლი გადაიღოს არა უშავს. ნამდვილად ყველა გაჭირვებული გაიხარე. არა, აწიე. ყველას ღმერთმა ხელი მოაწყო. არა, არა. უფალს მადლობა მოუხადოთ, რომ კიდევ ერთი კარგი სიყვარული გვაჩუქა ჩვენ და კიდევ ერთი წლით დაუბერდით. არა უშავს, უნდა დაუბერდეთ, აბა რა უნდა ვქნათ. თავარია არ წავიდეთ, თორე დაბერებით, ყველა ღმერთმა უნდა დააბეროს. კარგად ვიყოთ, ერთად ვიყოთ. ვინც ეხლა ამ წუთაში ჩვენს გვერდ, მე ძალიან მინდოდა რომ ყარასა ჩვენთან ერთად ყოფილიყო, მაგრამ ამ ბიჭმა მე არ ვიცი ხე, ჩემი შეხედულებაა თუ რა არის, ვერ დაგვიმუღამ. მე კიდე ხაშლამა ეგულე. აბა რა. ჩემი ბიჭო ვერ გაიგე. გაუმარჯოს, ჩვენ სიყვარულს გაუმარჯოს. ერთად ლამაზად ვიყოთ ერთად. აი ეს ვინც ამას ვერ გაიგებს? აი რა ვიცი. ეს როგორ ვერ უნდა გაიგოს? ამას თუ ვერ გაიგებ, აქ არ უნდა იყოს. ხო, მაშინ ხო, ნუ ალბათ ესე იგი, ვისაც ეს არ ესმის. ვისაც ეს არ ესმის, იმიტომაც აქ არ არის მე. ალბათ, ხო. ალბათ ვინც ვერ გაიგო, იმიტომაც აქ არ არიან. მორჩა და გადა. ეს ალბათ ეგ ლოგიკური დასასრული ამ სამრეწველოს. თორე, წეგან ის რომ მე ვაჭრობდა მეთქი და ხან 7 კოჭი გინდა 13 და 7 კოჭს მე ვიყიდე მაგიზით. ველოდებოდი. რა თქმა უნდა მაგის ღიარება რა. ბავშვობიდან ცნობილი ადამიანია. ბავშვობიდან ვიცი, მაგის 7 კოჭი სამი მანეთი. იმაში კამსომოლს კეიპრავდაში იყო და დაბეჭდილი ეგ. თან ამა გააძრო სამიანების პანკა. 30 წელი კიდე ვიჯდით. და მაშინ ყოჩები უფრო მიდიოდა. საიმე ერთი 30 კიდეროვიჩი და მაგარი მიჭერა ჩემი ვაჭრეო რა შემოგკადრა რა. ბიჭო, აი ეს ირაკლი ნახე მოიცა ბიჭო მაგარ რაღაცას ვიძახი რა ნახე რა მაგარი რაღაცა თქვა რა დღევანდელი დღე ძმაო 24 წლის 25 დეკემბერი არის და გიამ თქვა 30 წლის მერე კიდე რო ვიჯდეთო რა ღმერთო რა შენ სახელს დიდება მე ვიჯდეთ რა ყლეზე არაფერია მოიცა ბიჭო 100 თქვი რა გჭირს ეს დედა აფეთქებული გაულაგე და არ მოკვდება როჟა არ მოკვდება ბიჭო რა კიდე მერე არ მოკვდება 30 წლის მერე კიდევ თქვათ ეს არ გეგზელო რა მაგას ვიცახი არა მაგას ვიცახი უპატი დაუდე შენ არ მოკვდება რა მოკლავს აბა რა მოკლავს მაგას მაგას არა ნერვი მაგას არა აქვს ხო შენ რა 25 წლის კაც გავხართ ო კუპატი ქონდეს და ხაშლამა და ხაურმა ყაურმა კიდე ბიჭო ზავრადას წვადი აი ზავრადას წვადის იმის როგორ უნდა დაიბრიდო როგორ უნდა დაიბრიდო ალიეს დაახსარი ეს დენელა ამოჯას მიულოცავ დამდეგი შობა ახალი წლები. ბარაქა დოვლათი ხვავი ძმაო ამ ოჯახს, ამ ოჯახის წევრებს, იო შენ თქვი უკვე. როგორ თქვა არ დაუ აგე თუ არ დაულევია, თუ არ აგე ყლოპავს თუ არ დაულევია. უნდა გააჩერო. ძალადო უნდა გააჩე, უნდა იძალადო. ყლებოროტაა და იმიტომ ძალადო. არ გამოსდის. ბოროტა რო არ ოჯახის რა. მენო ყველაზე ძალაობს, ყველაზე ძალადობს. გადაიგეთ ყველას. მინდა რომ როგორც მოძალადეს. მომავალ წელს იკეთე სიყვარული. მართლა უნდა მომაჭრევინო და თან საჯარო. 2024. საჯაროს უნდა მომაჭრევინო. 2025-ში ველოდოთ იკეთეს. სიმრავლეს. უფრო მეტ სიყვარულს, უფრო მეტ სითბოს, უფრო მეტ ქეიფს, უფრო მეტ საჭმელს, ქოჩა. მაგითი გაგაჭერებ, სხვა ვერაფერი. უფრო მეტ საჭმელს. უფრო მეტ საჭმელს ჩემო ქოჩა. 6 კუბატი იყო, 12 იყოს მომავალ წელს ძმაო. იყოს. გაუმარჯოს ბიჭებო, ლამაზად გოხდათ. ისევ და ისევ ყველაფერი უგულისმებაა ბიჭებო და გაგვიმარჯოს, კარგად ვიყოთ, ლამაზად, კეთილად ჩავატარეთ დღევანდელი საღამო და ყოველი ჩვენი შეხვედრა ახალი წელი იქნება, ძველი ახალი წელი იქნება, ნათლისღება იქნება, მარიამობა, მნიშვნელობა არა. ყოველი ჩვენი შეხვედრა იყოს აი ესეთი იავარდით მოქარგული და მოხატული და აი სიყვარულით ახსავსე. დღემდე ასია. ხო და აწი რაღა შეფერდა მაგას. მოგდე ვატრაჟეწრები. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. მრავალს დავეშოთ, მრავალს. ამ ოჯახის თამადობით ძმაო მოგილოცავთ თუ ყველას დამდეგ შობა ახალ წელს. ყველა დღესასწაულებს და ნუ მოუჭირე შენ. გახარებული და ჯანმრთელები და ბედნიერები შევხვედრილი ყავით ყველა ჩვენი ოჯახებით რა. კოჩი. გაუმარჯოს. ბედნიერება, სიხარული, სიყვარულისელი ყოფილიყო დამდეგი. ღინო ორი ბოთლი ნაბეღი. გაუმარჯოს ბიჭებო, თქვენ გინაცვლით. მაგრამ მიყვარხართ. ხო. არ ვესინჯები, ეგრე იყო ჩემო საწლამდე არ მინდა გავესინჯო, მაგრამ ეხლა მრავალ ახალ წელს დავესწროთ. მრავალ ვიცი რომ აქვს. დამდეგს გილოცავთ, რა ვიცი. მე გაგეტანებინა ჯერ კიდევ მოვასწრებ. ბიჭო, უკვე დიდი ბიჭები ვართ, ხო, ბაზარი არ არის, მაგრამ ბიჭებია, მამაღალი ნათქვამია, ბიჭებია. ჯერ ახალგაზრდა ბიჭები ვართ, ხო, გაი ეხლა. ჯიელი ხარ ბიჭო. 10 წლის მერე? ხო, გაი, 10 წლის მერე ვიბაზროთ. შენც ვერ დახიდე ჭუკები. მაშა რა და. გაუმარჯოს. გაი ხარ. უშოლ სიოდნე. ოდიშ უშოლ, ონ დავნო უშოლ. კობაჟე უშოლ? კოპა უშოლ. უშოლ ხო ჩვენი მოსწავლეობის პერიოდი მოდი. და მაგას ეს ფაქტი იყო, კაცო, მე რო შევედი და რო დავაკაკუნე, კობა დომა. ხო არ გამოგიგონია. კობა უშვა არა, კაცო. ვიგონებდი, მაგრამ ეხლა ეგ არ მომიგონიანა. კომუნისტების დროს სექსი და ესე ცხოვრობდა ეს კაცი, მადლი იყო, კაცო, ეხლა მადლი. გააკეთა ოჯახმა, რომ უპატრონო კაცი შეიპარა ძმაო და ჭამდა ის კაცი სვავდა და დასაძინებელი ჰქონდა და მოხუცებულობა არ გაატარა სადღაც იმაში. კავჩი, შვეიცარიაში ვცხოვრობ რა, ერთი პერიოდი. რა გინაღლება რა. მოგისმინე რა. გაგდებულია ევროპა, მათხოვარი პროცესზე გადაიხა. პროცესზე გადაიხა. მეორე კვარტალს არ გასწილებია. აი ორჯონიკიძეშია. პირველი გამოთვლება შემთხვევაში ხო გამოართვა რაღაცა თანხა, მაგრამ მე პროცენტს უყდი. ტალონებს უყდი და ბუფეტის. აბა, საიდანიც და ჟანკოჩი რო იყო. ეს აკითხავდა ხოლმე და პროცენტებს. რო ვაკითხავდი შეჭემა, ბაბა გოგოების რომანტის იმაზე მივეკითხი და მეცვა. გულის სასაგროვებლად. ზარს უყურებ, ვაკაკუებ ჟანკოჩიანი წერია. ჩემი მეორე დღეს ეგრევე ჩავაყუდე გოგოჩას. სკოლაში მოუნათლე ეგრევე ზარკოჩიანი. გაიჭირეს ეუნებე ბიჭო რა, მაგრამ პაჭერი მაგის სიტყვი მოაზე რა. გუგეშა რა კაი ტიპი იყო. მაგა რიჟა. დიდობაში სადღაცა შევხვდი. ბიჭო გადამოწავე. მე აღარ მინახია გუგეშა არ მინახია. არა, დიდობაში ნაღდეთ აღარ მინახია რა გუგეშა ის გუგეშა. გუგეშა გოჩა. გოჩა ჩემი სეკნიერი. გოჩა გუგეშა ვიღაცის ქელეხში შევხვდი ძმას. ხო, ახლა კორტიში ვინ დავუძახე. მე ნაღდეთ, აი ეს დიდობაში ნაღდეთ აღარ მინახია რა. ჩვენ ბავშვობაში რა. გაიგირა თქვა. აბა კორტიში ვინ დავუძახე. ქელეხში შევხვდითო სადღაცა გია იძახი და ისე უნება აბა იმ ქორწილში ვინ დაპატიჟებ და იმის არ იყო ხო? წუდი მოუღლესოჯო, მაგის მუშაობა ვის ზოს მიდი წვეტე. აა, ერთი არ დამილე. ბიჭიკო მაგის მუშაობა გაიხარ. შენი მოუღლეს ჯანთა და პარტნიორი. ბიჭო, რამდენი ვიცი ღვინოს ღვინოს ვეღარ დავლიე. ხო, ძალიან გავართ ეხლა შენ. ეს შენი რა შეჭამე რა დაგალეილე. ჩემი გულის არა, თქვენი გულის რო მე თქვენ მიყვარხარ და ეგ არის. ხო, მზად და ჩვენ თქვენ ახლა გაიხარ და მე რო ღვინო აღარ მე არა, თქო, არ ხდება ეგეთი რაღაცა. მე ვინც მიყვარს ის ხალხი არის აქ. რა თქმა უნდა. არა, ეგ რა მოინობა, ეგ კანიშნა. კანიშნა. რუსული სამშვიდო კანიშნა შენ. რა გაიხარე ძმა და გაფექი გაჩერდა. არა, წიწამური მამაჩემმა როგორც რამდენი ხანია ბაზრობ რას ადგილზე? ეს სახლი როგორც მამაჩემმა და დედაშემმა გადაიშენეს. ასე ვთქვათ რა, დედულეთი ახლა ეგ ჩემი ჩვენები იქცეოდა მამაჩემს მოეწონა, აა შენ აქ ჩამოჭრილი ადგილი იყო და მე ჭამბოში ხო? არა, ჩვენები არიან აშიდან ვარ ჩვენ. აშიშიდან. ეგ არის ანუ ეს წიწამური სახლი საიდანაა რა? წიწამური არის აი ეს სახლი რა. ხო და მამაჩემს რომ მოეწონა აქაურობა, იყიდა, მაშინ არ ხდებოდა მიწის გაყიდვა რა. ანუ მიიღო პაპაჩემმა, ასე ვთქვათ, დედაჩემის მამა, დედაშენის. ხო, ფული. ანუ დედაშენისგან მოდის. ხო, ხო და ნუ დედაჩემის დედულეთი, ხო, რა ესე. დედაჩემის ძმები. ხო, მაგას ვიძახი. ხო, ზემო ცხოვრობდნენ. ხო და ეს თემა რო გაკეთდა, ამოვიდა და ეს სახლი რო შენდებოდა, ყოველთვის ეგრე იყო. ძმაკაცები, მეგობრები, ისა და აი სულ ქეიფით არის აშენებული. ხო და თან ეხა პატარა სახლი არ არის რა. არა, ხო და მერე ნელ-ნელა მერე ჩვენც გავადიდეთ ეხა მოუმატებთ რაღაცები, ნაკვეთი ისა ესა და მერე გავყიდეთ, გავაკეთეთ და ბოლო-ბოლო აი ეს არის რაც არის რა. და მაგრამ მომეწონა რაც გავაკეთე. ეს არის ჩემი, აი რა ვთქვა რა, სამშობლო. სამშობლო. ხო. მე აქ უნდა ვიცხოვრო, всё ეს არის რა. რა თქმა უნდა ბიჭო, ამაზე უკეთეს ადგილას უნდა ვიცხოვრო. აი კამინდა ჩემი კაი. ეს არის ჩემი ალფა და ომეგა. აი ეგ. ბაზარი აბსოლუტურად 100% აქ კიდე ისეთი კაცი არ მოვა რა, მე რო არ მაგის დედაც. მე ხო, არაფერი ძმო, აი თქვენ ახართ, ჩემი ძმაკაცები არიან და всё, აი ეგ არის. ნელ-ნელა შევკვეცე, იმიტომ რომ ვერი არ ემსახურებდა აქაც, ვერც ყოფილა რაღაცეების ან აი თქვენ რო ხართ და ჩვენ რო ვართ, აი ეგ სიამოვნებს მე. კაი ხალხის მოსვლა აქ მე მაგედნიერებს. და ამ სახლს ავიდები. იმენა გულში გედაცვალე ზური რა, მაგარი თქვენ რო გითხარით, მე უფრო მაგარი ვიყავი. შენ რო ეგეთი ადამიანი არ იყო, იცოდე რომ ჩვენც არ მოვიდოდით, რა თქმა უნდა. ბიჭო, თქვენ რო გიხარეთ, მე უფრო მაგარი ვიყავი. აი აბა რა ძმაო, იმენა მაგარი კაცი ხარ ძმაო. ალელუია, გენაცვალე. გენაცვალე ზური რა, გენაცვალე ხო. მე ძმაო, აი ბევრჯერ მე წეღანაცა ვთქვი რა, რომ ბევრჯერ მაქვს ეს წიწამურის თემა ნათქვამი რა. აი შეიძლება რო არა. შეძენილი მეგობრებში გაიგე ისა არის სათქმელი და გოჩი რა, მაგრამ ყოველთვის დამიმატებია გაიგე რომ მე ეხლა აი ბევრჯერ მithქვია რა ირაკლი რომ კი, განა ევროპაში არ შეიძენ ძმაო მეგობრებს და ამერიკაში და რა შეიძენ რა იგება ამას ვერ შეადარებ რა გოჩი რა ეს სხვა არის რა იმიტომ რომ აქ ჩვენ ვიწყებთ ციცილით ვამთავრებთ ციცილით გაიგე და სხვაგან ზური რომ მაგებს დავწვავ სიტყვაზე და ვჭამთ და რაღაცა იქ როგორი სუფრა არის იცი იქ ქართული სუფრა არის აქ არის ძმაო იუმორი და სიყვარული რა. აი არა ვყებებული ყავი? ჩამოჩებული წავედი საშინით. ეხლა წავედი, არა, ხვალე წავედით გოჩა. ვენო. ჭობი. ოინე. დეთოვა რა. 25 ლარიან შეჭამს. მიუყენი აბა. აი ეს დაკასავით უნდა თუ არ შეჭამოს. ვაგინო როგორ ვაგინო. რა შაურმას არ შეჭამეთ ხლა? რა? შაურმას. შაურმას არა იმას კიდე ყლეს კიდე. ხო დააწაგზავე. გამოიძახეთ რა ტაქსი წავედით ხო. დათავარ. დებილია რა შუაწკიო. შაურმას არ შეჭამო. რატო მე უნდა წამო და შენ თუ არ შეჭამ, ნუ შეჭამ. მოწიებს ბიზნესს. რა მოვწიოთ კაცო, ვსიოთ გები და გავდივართ. რა უნდა მოწიოთ? ბენო. ტაქსი ხო უნდა უნდა გამოვიძახოთ მერე პახოდო და ამოვიძახოთ. ბენო. არა, რამდენ ხანში ამოვა ტაქსი? ბენო. შაურმის რა გითხრა მაგრამ ხო? ბენო, ტაქსი მოგიახოვე, გადიან გამო შეიძლება საფრთხეში მოვიდეს. ბაზა არა, ტაქსები არიან. ნადირებო. შეიძლება 1 საათში მოვიდე, შეიძლება 3 საათში. არა, 10 წუთი მაქსიმუმ გოჩა.